ეროვნული ბანკი კომერციულ ბანკებს იმხარჯების გამიჯვნას და დეტალურად ასახვას ავალდებულებს, რომელიც ცესხის აღებასთანაა დაკავშირებული. დღეს ეროვნული ბანკის გენერალური დირექტორი გიორგი ქადაგიძე კომერციული ბანკების წარმომადგენლებს შეხვდა და ურჩია, მომხმარებელი შეცდომაში არ შეიყვანონ. მე არ შემიძლია სხვა ბანკების მაგალითად ვისაუბრო, ჩვენ აბსოლუტურად ყველა დეტალურ ინფორმაციას ვაწვდით ჩვენ მომხმარებელს. განსაკუთრებით ფილიალში რომ მომზადდები, აბსოლუტურად ყველაფერი გამჭვირვალეა. რაც შეეხება საქართველოს ბანკის რეკლამებს, არის მაქსიმალურად ის რეალობასთან ახლოს, რასაც ჩვენ უხსნით ჩვენ მომხმარებელს ფილიალებში. დღევანდელი შეფედრის მიზანი იყო ყველა ბანკი შეთანხმებული იყო, ყველა კომერციული ბანკი ერთი თამაშის წესებზე. ანუ საამაროდ იქნება ის, რომ რა თქმა უნდა, ყველა ბანკი თავის სარეკლამო საქმიანობას წარმართავს თავისი სტრატეგიის მიხედვით, მაგრამ ყველა ბანკი იქნება ვალდებული თავისი კონკრეტული, თქვათ, მაჩვენებლებთან ერთად ამ კონკრეტულ რეკლამის დროს მიუთითოს ეფექტური საფასო განაკვეთი. ანუ ეს უზრუნველყოფს იმას, რომ კონკურენტული გარემო იქნება.